მე ვარ გოდერძი ჩოხელი, ქართველი. მე მინდა ცოტა ხნით სხვა სამყაროში წაგეყვანოთ. დაიწყეთ, კაცი უპირველესად უნდა იცოდეს, სად გაიზარდა, რა ფოლკლორში გაიზარდა და რა რეალიზმში გაიზარდა. და მე ეს როგორ შეადუღა და მე ვფიქრობ, ყველნაირ მკითხველს გაუღო კარები. ხშირად იცი რა მგონია? გონია, რომ გუდამაყრის ხეობა დიდი წიგნია. მთები ხდება და აქვს ამ წიგნს და შიგნით უამრავი მოთხრობას წერია. ზედამთვარე მანათობლად მყვანა. ზივარ ჩემთვის, გადაშლილი მაქვს ეს უცნაური წიგნი და ვკითხულობ. ეს გზა აი ჩოხიდან უსაწილი დამაკავშირებელი გზა არის და როცა გოდერძის დედა ცუდად გახდა, წამოსულა იქიდან, იმიტომ რომ იქ მშობიარობა არ შეიძლებოდა ქალების, იმიტომ რომ სალოცავი იყო იქ. და წავიდა მერე თავი დედასთან ბურსაჭილში. ხო და ვიდრე იქამდე მივიდო და გზაში გახდა ცუდად და ამ ხოსრო კლდეს ამ მოედანზე მოვიდა, აქ ჭინჭრიანი ადგილი დაეხო და თან ეშინო და თან სხვენო და მატოკა ქალს და გადმოვიდა აი ამ კლდის ძირ. ხო და მარტოკა მიმშობიარა აქ. არაფერი არ მქონდა, ორი ბოლო კაბა ეცვა, გაიხადა ერთი და გადაახვია ბავშვი იმაში. და მე შინოდაო, მერე იმ ღამე ვეღარ წავედიო ბურსაჭილში, დედაჩემთან ვეღარ მივედიო და გადასულა იმ მეზობლებთან იქ გაღმარო სოფელი. იქ გასულა და იმათთან გაათენა ღამე. როგორცაც ადგილში და როგორცაც კლდის ძირ არის დაბადებული გოდერძი, ალბათ იმ კლდის ნატეხი იყო ისაც. ისეთი მაგარი და ისეთი კარგი, ხოსროკლდეს ნატეხი იყო. ტუფთა, ალალი, მართალი და კეთილი. და ყოველი ბალახი იყო, ხე იყო თუ რათ იყო, ყველაფერს აი ფეხს არიდებდა. თითქოს აი თუ ყველა მელაპარაკებო, რომ მიდიოდა სადმე, თუ ყველა მესაუბრება ფოთოლით, ბალახით და ყველაფერი. ჩემი სამყარელი ყვავილი იყო ია. რაღაცნაირად ესე მოხდა, რომ არის ორი ჩოხი. პირველ ჩოხი სადაც სკოლა იყო არის დაბლა, მეორე ჩოხი კიდე არის ზემოთ მთაზე და გაზაფხული რომ მოდიოდა ხოლმე ერთი ფერდობი ჩამოშრებოდა ხოლმე. ერთი ნახევარი კილომეტრის სიგრძის იყო და ამივლიდით ჩამოვლისას დილით ჩამოვდიოდით და იები დაფურული და დაკეცილი ჰქონდათ ფორცლები და სურნელი არ იყო და აი რო ავივლიდით და იმ ფერდობზე რო შევჩნდებოდით, იდგა რაღაც ენით აუწერელი ის სურნელი და აი დღესაც რო მახსოვს ის სურნელი. მარტოკები ვიყავით, დედა გზრდიდა, ძალიან უჭირდა დედაჩემს. მართლა ახლა რომ ახსენდება დედაჩემს, როგორ უჭირდა. კაცი ვით იყო ლელა, თიბა, შეშის მოჭრა, მიტანა, ყველაფერი ლელა. ნაბა მარტო ქალმა გაზარდა ეს ორი შვილი და თან ორივეს რო ასწავლა. თავისი გაჭირვებით, თავისი ტანჯვით, სულ თავისი შრომით. იმას არც ხელფასი არ ექონდა, არც შემოსავალი არაფერი არ ექონდა. ორი სამი დროხა და იმით ასწავლა ორივე შვილს. 12 წლისა იყო გოდერძი. ნუ თიბა დაიწყო, რო ხედავდა დედაჩემს და ეცოდებოდა. აიღო ცელი და სათიბზე დადიოდა და უთიბავდა დედაჩემს. დედი, შენც რემზე ია მოვიდა. იაზე ჭრელი პეპელა დაჭრა. დედი, ამ დილით მზეა მოვიდა, სახსოვრად შენი საფლავი დამრჩა. დედი, დღეიდან ობოლი მქვია. ობლად ვეკუთვი ქვეყანას მზიანს,
დავეფერები პატარა იას, რომელზეც ჭრელი პეპელა დაჯდა. პატარა მიმი და 6 წლისა იყო იმ დროს, 7 წლისები მიდიოდნენ სკოლაში. 6 წლისა მივიდა, უნდოდა თვითონ უნდოდა ძალიან სკოლაში მისვლა. კიდეც ეუბნებოდნენ დედაჩემს, რომ მაგასო ყავები მოიტაცებენ, ხო ხედავ როგორ პატარა არისო და როგორ აგზავნიო მაგას მარტო სკოლაში. ეს იყო ჩვენი 8 წლიანი სკოლა, სადაც სწავლობდით გოდერძი ჩოხელი და ჩვენ ყველა მრავალი ბავშვი. ძალიან წარჩინებული, ძალიან ნიჭიერი, ძალიან გულწრფელი და ცოტა სევდიანი იყო ჩვენი გოდერძი. გამოირჩეოდა ნიჭით მთელ სკოლაში. აი ეს მერხე შემოგვჩა ჩვენი სკოლიდან. ესაც ევა ჩოხელს შეუნახია, სადაც გოდერძი და ვანო ჩოხელი ისხდნენ აი ამ მერხზე. აწერია კიდეც ვანო ჩოხელი, გოდერძი ჩოხელი. გუდამაყარში ხო არის ეს? ბევრი თხილი არის და თხილი დაქონდა ხოლმე და თხილს ვამტროებით ხოლმე და ერთი მკაცრი მათემატიკის მასწავლებელი ყავდა. ერთხელ რატომ ყავს მოინდომა და ჩამოგვიარა და გაგვიშინჯა ჯიბეები და მე თხილი აღმომაჩდა. თხილი აღმომაჩდა და ძალიან მაგრამ ცემა ისე ცემა რომ მეორე გაკვეთილზეც კი აღარ გავჩერდილა. მეორე გაკვეთილი ქონდა ისტორიის მასწავლებელი შემოვიდა და რა გაწირებსო მითხრა და რა ამაწირებს და თხილი მქონდა ჯიბეში მეთქი და მე მათემატიკის მასწავლებელმა თავზე დამამტყრიო მეთქი, მართლა თავზე დამამტყრიო და აღარა გაქონდა. მე პირო ეხლა ეს მიპირებს რა ახლა მანდა. არა, აღარა მაქვს მეთქი. გეხვეწებიო რა, თუ გაქვს და თხილი მიყარს ის ემაგრა. 8 წლიანი სკოლა გოდერძი ჩოხში დაამთავრა და რა თქმა უნდა სულ ხუთებზეთ. შემდეგ ფასანაურში გააგრძელა სწავლა და ინგლისურის მასწავლებელი იხსენებს ხოლმე ისევ დაშა ჩიტაური, რომ გოდერძი ქართულის გამოცდა ჩააბარა, მე ვესწრებოდი, ასისტენტი ვიყავიო და რაღაცები დამემართაო, ეს ბიჭი რო ესეთნაირად ყვებოდაო ამ ლიტერატურის და აბარებდა გამოცდასო. ბურცკლავდაო ტანშიო გოდერძის ლაპარაკზე. ამ ხელა ბიჭო, ეს პატარა ბიჭმო ამდენი საიდან იცის ნეტავო? ჭიდაობთ მე და სოფელი. ხან მე ვარ ზემოთ, ხან ისა. მე ვარ გოდერძი ჩოხელი, ნატეხი კლდისა სალისა. ვიცი დამმარხავს სოფელი, სხივს მომფენს მრცხლისა მთვარისას, მაინც არ ვიტეხ ჩემზნესა სულს ზემინათებს ხვალისა. შენ მკითხე რომ გუდამაყარში რო ჩადიხარ რა გზნობ ხოლმეო და მე გითხარი რომ თავისუფლებას გრძნობ ხოლმე მეთქი. შენ მითხარი რომ აი ნებას არ გრძნობ ხოლმეო? ეგ რატომ მკითხე რომ შვებას რისგან? შვებას ამ ცხოვრებისაგან რომ აქ გონია რომ ეს დატანჯული ვარ და გუდამაყარში შვებას გრძნობ თუ რატომ? ეგ რომ გაიზარდე და ეხლა რომ ვიღარ ჩადიხარ იქ ისე მაგრად მენატრება რომ აი დღემდე სულ სიზმრებში მეჩვენება და ვერასოდეს ვერ ვნახე მე თბილისური სიზმარი. ერთხელ თბილისიდან იყო ამოსული და დედაჩემმა სთხოვა რომ მიდიო შვილო შეშამო მიჭერიო მე ზამთრისთვისო. წავიდა, არ უთხრა უარი დედაჩემს, წავიდა შეშას აიღო ცული და წავიდა. კარგიო დედაო მოგიჭრიო. მომავიდა საღამოთი, სად მოსჭერიო შვილო, რა ადგილზე მოსჭერიო შეშავ და ჩემი ეკითხებოდა. ეხლა რო გითხრა დედაო, გამიბრაზდებიო, მაგრამ შეშა არსად არ მომიჭრიაო. წეში შევედიო და რო შევხედი ამ ხეს დაუკირეო მოჭრაო. ერთმა ხემ დაიჭყიფინაო თითქოს და ესე იგი შემომხედაო დარდიან და მითხრა არ მომჭრაო გოდერძიო, რა მე სიცოცხლე მინდაო. იქიდან წავედიო მეორე შევხედეო და იმანაც უარესად დარდიანად მითხრაო არ მომჭრაო გოდერძიო, გაზაფხულიაო. ესე ვიარეო წეშიო და ყველა ხეს შევამჩნიო რომ სიკვდილი არც ერთს არ უნდოდაო და როგორ უნდა მომეჭრაო დედა გაზაფხულიაო მართლაც რომ იმასაც ხო სიცოცხლე უნდაო ზამთარი გამოიარაო და სიცოცხლე უნდაო მასაც.
წამოვედიო მერე, ოთა ნარეკი მოგიკროვიო, ნარეკი ის არაგვისაგან გამოტანილი ხეები იყო შეშაი. პირველად რომ ნახე ფილმი, ჩემ სოფელში ჩამოვიტანეს და ახლა კი ვიცი, რომ ეს ჯარისკაცის მამა იყო, რეზო ჩხეიძე არის ამისი რეჟისორი, მაგრამ მაშინ ამ მეოთხე კლასში ისიც არ ვიცოდი, რომ კინო იყო და მოიტანეს რაღაც დანადგარი, მოიტანეს დადგეს, მთელი რიტუალი იყო, რომ აი ამ ერთი საათის მერე თუ რაღაც უნდა ნახო კინო, მაგრამ ეს კინო რა არის, არ ვიცოდი და ძალიან ბევრმაც არ იცოდა, მაგრამ იყო ისეთი კაცი, რომელმაც იცოდა, რომ კინო ესეთი და ესეთია და თქვა, რომ კინოსო ძალიან დიდი ხმა აქვს. და ამიტომ შეიძლება პირველად მიუჩვეველები რომ ხართ, ყურები გაგეხრიტოთ და აი ესე გაიკეთეთ ყურებში თითებიო და მე რო განიშნებ გამოციეთ ნელ-ნელაო და ეთყობა კარგა ხანს გქონდა ყურებში თითები და იმასაც და გამოციეთ და მესმის გოდერძი. გოდერძი ბიჭო! აი დღესაც მესმის ყურებში და ესე აღმოჩნდა კინოს სამყაროში. სწორედ მაშინ გაიხსნა თეატრალურ ინსტიტუტში პირველი სარეჟისორო ფაკულტეტი, ორი სახელოსნო, ერთი იყო თენგი ზაბულაძის, მეორე ჩემი. და გოგერძი მოვიდა ჩემთან, აი მაშინ ნახე პირველად. ეს მართლა ისეთი მიმზიდველი და ძალიან არაორდინალური გარეგნობის რაღაცნაირი ბიჭი იყო. გოგერძი იყო იცი როგორი, ძალიან გაჭირვებული სტუდენტი. რაც შეეძლო დედაჩემს სწავლობდა, შრომობდა, მაგრამ გოდერძი ყოველთვის გაჭირვებული. მაინც წარმატებით დაამთავრა თავი სასწავლებელი მაინც. მაგრამ დრო მაგარ დააცალა, რომ რაც ის წავიდა თბილისში და იმასწავლა დაიწყო, იმის მერე განაცდა გუდამაყარი. წავიდა ისა და წავიდა გუდამაყარი სინათეც და ბნელდა ისე ვიცი. ეს სულიერ იყო ეს სტერეოტიპული მთიელი, როგორც შეიძლება წარმოიდგინო. პირიქით ესეთი ჩია გამხდარი კაცი, ბიჭი უფრო სწორედ, მაშინ სულ პატარა ბიჭი იყო, გულჩათხრობილი, ხშირად განცალკევებული ყველასაგან. მერე უცებ აღმოვაჩინე მასში სიტყვის ძალა. ეს იყო, როცა სულ პირველი, პირველ კურსზე მივეცი დავალება სტუდენტებს, რომ დაეწერათ რაღაც, მოთხრობა თუ განცდილი ამბავი თუ რაღაც სულ ერთი იყო და აი მჩვეულებრივ საკურსო ნაწერებს შორის უცებ აღმოვაჩინე, აი მართლა შეიძლება ითქვას მარგალიტი. მოთხრობის წერა ჩემთვის მუშაობა არის, ჩემთვის ეს არის რიტუალი და რა თქმა უნდა მარტოობაში ეს არის რიტუალი, მე ამას მუშაობას ვერ დავარქმევდი. ჩემთვის ეს თან რაღაცნაირად აგონიაც კი არის რა იმ მომენტში, აი მგონია რომ აი ახლა უნდა დავამთავრო ყველაფერი ამ წუთი სოფელში რაც კი არსებობს და მე ამის მერე მივდივარ სადღაც სხვაგან და ამას ვტოვებ ჩემს მის ნიშნად, რომ მე ვიყავი ადამიანებთან. ამ ჩვენს დროში როცა ქართულმა სიტყვამ და ქართულმა ენამ ფასი დაკარგა, როდესაც ახალგაზრდა მწერლების ენა ხშირად სამწუხაროდ, აი მკვდარ საკანცელარიო ქართულს მოგვაგონებს, სულ სხვანაირად ისმის გოდერძის სიტყვა, სულ სხვანაირად წერს. აი მოყოლილი დანაც, იმ ჩემი განცდილი დანაც, იმ არარეალური დანაც, მე ვთვლი რომ გამოვიტანე სიკეთე და ეს სიკეთე რო არ დამკარგოთ, გადავიტანე ქაღალდზე და რაღაცნაირად გიძღვენი თქვენ ყველას. მესამე კურსის სტუდენტი იყო, როდესაც მისი ფილმი „ადგილის დედა“ არჩიეს ობერხაუზენის საერთაშორისო კინოფესტივალზე კონკურსში და ეს უკვე დიდი მოვლენა იყო, იმიტომ რომ ფაქტიურად სტუდენტების ფილმები არასოდეს არ ხვდებოდა. ეს ყველაზე ცნობილი მოკლემეტრაჟიანი და დოკუმენტური ფილმების ფესტივალია მსოფლიოში. მე ჟურის წევრი ვიყავი და მახსოვს, როგორ აღიქვა მაყურებელმა და ასევე ჟურის წევრებმა, როგორ აღიქვეს გოდერძის ფილმი. აი როცა დაინახეს ეს
წლის მოხუცი ქალი, რომელიც კლაუდია შიფერის მიხრა მოხრი დადიოდა მთის პირა და კლდეებზე, უფსკრულის პირას. Და მე როცა ის ყულფში თავდაფხილი, თავ გაყრილი, ესაუბრებოდა ძროხას, ამან პირდაპირ რაღაცა გაოცება და აღფრთოვანება გამოიწვია მართლაც. Шин шегешинде марто дарчена кан. Шин рагиндо да рум дамиқвире. Ну их чоб тасо. Аки хмас ар мцен. Шин шени марто дарчени шегешин. Ара чему сацо да о дедо да дао. Ар дактовек марто снугешини. Огонт митхари раке мартеба мадлиано. Цахвал дардиани цахва. Мохвал дардиани мохвал, дгахар дардиани дгахар. Рави амбави ици кетило, радом арас метве уткме, метхом кали варда деда. Мит харира дардис хрубели дадис, квеганазе. Агар шемидлиян меди, твалепсац хома рави хвев, исетац твал бнели. Мит хари, мит хари. Самбаве ми дасулда, რომ გოდერძემ თავარი პრიზი მიიღო ამ საერთაშორისო კინოფესტივალზე, რაც ნამდვილად მოვლენა იყო, ნამდვილად. Მე მაგას ვთვლი ქართული ლიტერატურის, კინემატოგრაფის და ხელოვნების ნამდვილ ერთ-ერთ მოწინავე კაცს. არ უთავდებოდა საერთ ჩანჩქერი მოდიოდა, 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 მოდიოდა. Педагогებს გვიკვირდა და გვეხაროდა და ძალიან გვაინტერესებდა მასთან ურთიერთობა. გოდერძი, ჩოხელი, როგორც ის ორი შემოქმედი, ძალიან საინტერესო მოვლენა იყო ქართულ კინოში, ძალიან საინტერესო. ზოგადად თვალი მისი ფილმების წარმატებას უცხოეთის ფესტივალებზე, ჩვენ ხედავთ, რომ მისი ფილმები ყველგან საინტერესო და მაღალი პრიზებით იქნა აღნიშნული. ისეთ ქვეყნებშიც კი, როგორც არის გერმანია, იტალია, ჰოლანდია, იქაც კი ესე იგი ეს ჟანრის ადამიანის ფილოსოფიის ორი, ერთი მხრივ წმინდა რეალისტური, მეორე მხრივ აი მისი ბუნებაში შეჭრის და რაღაც საფუძვლების ძიების. სიყვარულო, სიყვარულო რაღარო, სიყვარულო, სიყვარულო რახარო, შენი ცირა არის სიყვარულო. ოხ, ერთი ავსტკე, რისთვის გინდა რომ აღხდე? სიყვარულისთვის. სიყვარულისთვის აღხდე. აი ფანტასტიკური რაღაც სიტუაცია, შეუძლია მას ისე კარგად გამოიყვანოს, რომ ჯერა მაყურებელსაც ჯერა. Ай бедნიერი машина ва, роდესაც дарбаში маყურებელთან ერთად უყურებ ჩემ ფილმს და ოვაციები და маყურებელი განიცდის, იცინის, ტირის. Ай машина ва, ყველაზე უფრო დიდი бедნიერი და 10 ჯერ უფრო დიდი бедნიერი, ვიდრე აი იმ გადაღების დროს განვიცდი შემოქმედებით бедნიერებას, ტკბობას, წვას. Кисто. ეს რა კენგელიკა? მაშინ რა უნდა მეკნ? დიდი ცოდვა უნდა გაუშვა. ხაზზე და ვიფიცი. ერთჩენი ერთ დღეს გაისმა ზარი და აღმოჩნდა გოდერძი, რომელმაც მითხრა, რომ აი ახლა ვიღებ ასეთ ფილმს, ცოდვის შვილები, და მინდა რომ ამ ფილმში მიიღოთ მონაწილეობა. ოღონ თუ არ მიცხეთ, ქალბატონო მარინა, იცით, ეს პატარა როლია, ძალიან პატარა როლია, მაგრამ აღასასამით როლია. მამი, მართლა მაგკლავა?
გასაღებ დაუთ. ერთხელ მითხრა ბუბამას, აი ფრაგმენტი მაქვს თავში და არ ვიცი, არც თავი ვიცი, არც ბოლო ვიცი, მაგრამ ფრაგმენტი მაქვს რაღაცა, ერთი რაღაცას ეუბნება მეორეს. აი რაღაცას მოყოლოდა. Მე უჩევდი ყოველთვის გოდერძე ეს ფრაგმენტი რას თავში მოგივიდა. ჩაიწერე და დაივიწე. Мере რო გადახედავ რამოდენმე თვის მერე, ის აუცილებლად გიბიძგებს რაღაცას მთავარი, ესე იგი მაინც. ეს სხვა ჩორის უთხარი. Მე მოვიდა და მითხრა შენ რომ ეს მითხარიო, მე ვჩავწერეო და ადამიანთა სევდა გამომდისო. გოდერძის მადლიერი ვარ. Რო გადამიღო დარდების შემგროვებლის როლში. მე ისე შევეჩვი ამ დარდების შემგროვებას, რომ იქ უკვე დავიჯერე, რომ მართლა დარდების შემგროვებელი ვარ და დავდივი და ყველას, ვინც თამაშობდა, ვისაც კადრში ვეკითხებოდი, არ ვეკითხებოდი, ვიწერდი ყველას დარდებს. თუ რაღაცა სია არსებობს ქართული მწერლობის და ქართული ლიტერატურის, ერთ-ერთი პირველი იქნება დასახელებული მეოცე საუკუნის 40-50-იან წლებიდან. ისე კი არა, 7-10 კაცი რო დაასახელო და იმაში ჩასვა. მე მაგალითად დაჟე პირველ ადგილზე დავაყენე. ბებო, აი, მოვიტანე ჩვენი წიგნი, ბებო. არ დავკარგე, ბებო. ამას უთხარ, რომ არ დავკარგე. ისე მოვიტანე, ბებო. აი, სულ აღარ დავკარგე, ბებო. აი, თუ გოდერძის ის დავაკვირდი, რომ შემთხვევით ხალხი არ ახავდა ხოლმე რა. თუ შეიძლება ერთხელ ემუშავა შემთხვევა, ის მეორე თაღიმას არ აიყო. ეჩვეოდა ჯგუფსა. შეკრული ჯგუფი იყო. გოდერძი როგორც რეჟისორი ჩემთვის არის ზუსტად ისეთივე, როგორც იყო, როგორც არის მწერალი და როგორც არის ცხოვრებაში. რაღაც გასაოცრად უჩვეულო, ძალიან უშუალო და ძალიან თბილი ადამიანი. მე გითხებიან, რომ აი როგორია გოდერძი ჩოხელი? სულ ეგეთი წყნარი ხარო? ეგ უფრო სწორად ალბათ მეთქი ნინოს უნდა ეკითხოთ რა და ჩემ ძოლშიც, იმიტომ რომ ხანდახან ისეთი აი გუდამაყრალები იტყვიან ხოლმე, ისეთი ფინთი ვარ, რომ მე თვითონ არ მომწონ. და რა ხდება, რომ იმ დროს აი ჩემი მომავალი გმირები, აი რაღაცა ღოიკვეთება ხოლმე თავში, რომ რაღაცა უნდა დავწერო და ეს გმირები რაღაცნაირად იკვეთებიან და თავის ხასიათს ამჟღავნებენ და თავის ხასიათებს კვეთავენ და ერთმანეთს ეჩხუბებიან. ეჩხუბებიან ისინი ერთმანეთს და ვეჩხუბები მე ამცენ ჩემ ძოლშვილს და დავწერ როგორღაც ამ მოთხრობას და დავწყნარდები და შემომხედავს ნიუნ და უკვირს, ეს ის გოდერძი ჩოხელია თუ გუშინ წინდრო იყო ის? აი ეგეთი დამოკიდებულებაა. სიამონების მეტი არაფერი არ იყო მაგას თამაშობა, გოდერძის თამაშობა. იცით, მისი შენიშვნაც იყო იმდენად უშუალო და იმდენად ნამდვილი, რომ შენ იმწუჩივე როგორც ხრუბელია, ესე ისრუტავდი ამას ყველაფერს. ისე შემაყარა ამ კინომ თავი, რომ კინოს გარეშე სიცოცხლე არც კი შემიძლია და ვარ რაღაცნაირად, თითქოს ვარ და არა ვარ. Ich zahle nichts in dich, ihr Kahn.
კარგია. მიწამ შეჩვა იცის. ესებზე ხომ არ გცივა. ლუკეშიდია. ალებზე ამოვა. და გათბები. ნაძვირო დარჩა მაღლა ხო და კაცი აღარები ხო აუწყდა ტირილი აი პატარა ჩემი სიძინეს აუწყდა ტირილი კაცო ესე ვერ დავამშვიდე შვილო ვეუბნები აგერ აქავარ ნუ ეშინია არ მომკვდარ ვარ ტირო და გულამოსკნილი ნაბადი ნიჭიერება რა არის? რო შენ კი არ დაждები და იწებ ფიქს, ახლა რა დავწერო? ახლა უნდა დავწერო და ქვეყანა შევშალო ჯგუიდან. არა, პირიქით. მე თუ არ დავწერე, მოვკვდები. მე თუ ფილმი არ გადავიღე, მოვკვდები. ე გოდერძი ასე იყო. სულ პირველი შეხვედრის დროს ესეც საოცარ რაღაც თქვა გოდერძი. იცი ღამე რომ დავწერი ათასნაირ გეგმებს ვაწყობ. წიგნების გამოცემა მინდა, ფილმი მინდა გადავიღო. ფილმი გავიღვიძებდა რომ ვაცნობიერებ, არაფრის საშუალება არ არის, ძალიან ცუდხასიათზე ვგები. ექიმები ამას დეპრესიას ეძახიან და მე უბრალოდ კინოს გადაღება მინდაო. აი ასე მარტივად ახსნა თავისი ავადმყოფობა, იმიტომ რომ კინო სასიცოცხლო მნიშვნელობის იყო მისთვის. სულ იხარე, იდღე გრძელე. გულნათელო, სანათელო, ჩემო ტკბილო, დიდო დედა, საყვარელო, საქართველო. ამა ახლა ეს მიცვალ, რატოა ტკბილი საქართველო? იმიტომ რომ ტკბილი. რატოა ტკბილი? იმიტომ აბა მინდა ეხმარება. მე. ეფრემა ერას იტყვის. ეფრემა, მასწავლებელი გეკითხება, საქართველოს წმილი რატომ აო? როგორიო? წმილი, წმილი, წმილი. საქართველოზე გამწარებული. ხო. არავინ არ არის თქო. სამ ზღვარსა მუხრანისას არ ვეგდეთ მე და ყივჩაღი. ის რო სისხლს ლევდა მენაც არ ვეყარენით ყივჩაღმით. ცოლი რო სხვაგან წავიდა რო გახდა დუშმანისია, ემაგით ძალმიცემული ყივჩაღი წამოიწია. მე რომ ის მკვდარი მეგონა, ის თურმე არ მომკვდარიყო. შორით მიმზერდა, ფიქრობდა, იქნება დრო და მდგარიყო. და როცა ჟამი იგულა, რომ ვარდა ხმალმოღერებით, პური კი აღარა მთხოვა, პური ისედაც მისია. ღვინო კი აღარა მთხოვა, ღვინო ისედაც მისია. წყალი კი აღარა მთხოვა, წყალი ისედაც მისია. ცოლი კი აღარა მთხოვა, ღმერთმა გაიგოს ვისია. მამული მთხოვა, ვერ მივე ის ჩემი წინა პრისია. შემო მიტია ყივჩაღმა, ჯიქურდა ჯიქურ მიტია. ვახ თუ მამული მას დარჩეს, მე გავხდე საძრახისია. იმედი მრჩება ღმერთისა თან ჩემი პაპებისია. ეს მარტო სულის გაგება რა პატრიოტიზმი ასეთია მას ჩვენ. ეს რომ ამას აკეთებს ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ შეხედე რა დიდი ყოფილა საქართველო. მეფე ბატონო, ნუ მიწყენდა თუ შეიძლება რამდენიმე შეკითხვას მოგცემთ. ვინ ხარ? არაგველი ვარ. შავი არაგვის ხეობიდან. გუდამაყრელი. რა სითხო? რა
სიტყვით კრწანის ზემეფე ბატონ. რა მეთქმის? გამყიდეს. მაშინ 5000 მეომარი ძლივს ვიშოვე. ჩემს დასაფლავებაზე კი 20000 იყო მოსული. მეფე ბატონო, რამდენი წლის აბრძანდებოდით კრწანისის ომში? 75-ის. ახლა? ახლა თუ ფიქრობთ ჩვენზე? А визави пикро. Балго. Арагуэлების საცებრად გამომგზავნეს გუდამაყრიდან. Цади. Кртанიში არიან. Შვიდობით ბრძანდებოდეთ მეფე ბატონო. სად დაგიჩუქო არაგო, რომელ ტალღაზე გენთხუიო? თუ მუხლის ჩოქით ამოყვეს სათავეს გადაგეხვიო, შენი ნაპირის ლოდები მინდა ჩავიწყო გულშია. თუ სათავემდე ვერ მოვე, დაგხვდები ანანურშია. წრებ ხილად დაგეკერები, მაგლოლიული მესულში. გოდერძი ხდებოდა უჩვეულო სერიოზული და ამაღლებული, როდესაც ვაჟა-ფშაველაზე იწყებოდა ლაპარაკი. მაგან თქვა რომ მე მინდაო კარგი იქნებაო გამოიცესო. ერთი ბროშურაო ვაჟა-ფშაველაში გაზაფხულია. ერთი შვიდი რვა გაზაფხულია, მარტო გაზაფხულებზე. აი წაიკითხეო მარტო გაზაფხულებიო. ყოველ გაზაფხულზე ერთ ლექს წერდაო თითქმის ორა. გამოტოვების გარეშეო. და ერთი ლექსი ერთ-ერთი გაზაფხული ესე მთავრდება. ბრძანება არის უფლისა. აყვავდეს ცადაყვა ქვეყანა. ესე იგი, უბრძანაო, ამერთმაო, ქვიშასო, გაციებო, ქვიშასო და თოლსო, რომ აყავდეს. სადაბა, როგორ მოიფიქრა ეგაო? ერთ ჩვენ ერთ დღეს, და ეს იყო დასვენების დღე, გოდერძი მოვიდა ჩემთან და მითხრა, გინდათ ვაჟა განახოთო? და მე, ცოტა, ვინ ვაჟა თქო ვკითხე? და მან ისეთნაირად შემომხედა, რომ მე მივხვდი, რომ ეს კითხვა სრულიად უადგილო იყო. და ესე უჩუმრად გავყევი. მდიარე ამ ულამაზეს გზაზ შემოდგომა იყო თან. და იყო 1000 ფერი, მართლა 1000 ფერი, გადაჭრელებული ყველაფერი. და ბილიკით წავედით დაღმართ, დაღმართ. და მითხრა, რომ აი ახლა აიხედეთ მაღლა. და აიხედე მაღლა და რაღაცა საოცრება დავინახე. ვაჟა-ფშაველა თავისი ნაბდით, თავისი ქუდით, აი ესე მედიდურად გადმოფხურებდა ზემოდან. და ეს იყო ისეთი საოცრება. ეს არ იყო მხოლოდ მიმსგავსება, ეს იყო ვაჟა. როდის დაეწევა კაცობრიობა ვაჟას? ვაჟა წინარიო და დედამიწა ტრიალებს და მის დროს ვაჟასო და ვერასოდეს ვერ დაეწევა. სიცოცხლის ბოლო წლებში ძალიან ავად იყო გოდერძი. ძიმე დეპრესიამ უკან დაიხია, მაგრამ გულის უკმარისობის გამო ჯანმრთელობა ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჰქონდა. ძალიან გახდა. ვერ დაედივნენ ერთად. გულში ხინი და სევდა. ვეღარ გაუძლო გულმა და კაციც ჩამიბერდა. ერთხელ მახსოვს, ეს გარდაცვალებამდე ალბათ 2-3 თვით ადრე იქნებოდა. სახში მე გოდერძი და ნინო ვიყავი და გოდერძი გვიამბობდა ვაჟა-ფშაველას შესახებ. მას ეპირად იცოდა ვაჟას მთელი შემოქმედება, ცხოვრება და გვიამბობდა მის შესახებ. ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია მოყვა და მე რაღაც სინანულით ჩაილაპარაკა. ეს საწყალი ვაჟა-ფშაველა 53 წლის იყო და 80 წლის მოხუც გავდაო და იცებ გაჩუმდა და შევხედეთ ერთმანეთს მე და ნინომ, იმიტომ რომ თვითონაც 53 წლის ხდებოდა გოდერძი და აი ამ თავისი ჯანმრთელობის გამო 80 წლის მოხუც გავდა. ჭირო, ჩაგხედავ თვალებში, არც არ დაგემალები, ჩავხდები ცივ სამარეში სულს თუ ამომხდი წვალებით, მარტო სულ ცოტა მაცადე. წამით, მე მთხრიო დედასა.
ვერე გაჩვენებ ვაშკაცურ სიკვდილზე გამარჯვებასა, ერთხელც არ შაგეხვეწები სამ ქვეყნა უშვებასა, კაცი ის არის ვინც ფიქრობს ღმერთის წინ გალაღებასა. შემოქმედის ცხოვრება, მისი სულიერი სამყარო. გოდერძის ჰქონდა უმძიმესი პერიოდი, მაგრამ მის გვერდით ყოველთვის იყო პატრიარქი, მისი მოძღვარი მეუფე დანიელი. მე არაერთხელ მინახავს გოდერძისთან მობრძანებული მეუფე დედა ელენესთან ერთად. მეუფემ ბრძანა, რომ გოდერძის ჰქონდა დიდი ბრძოლა, რომელშიც ის გამარჯვებული გამოვიდა. გოდერძი ითმენდა იობისებურად, სულ გრძელად და ბოლოს მთლიანად სასვებდა უფალზეო. და კიდევ ეს საოცარი რაღაც ბრძანა მეუფემ, რომ თავისი შემოქმედებით, თავისი ცხოვრებით გოდერძი მანდერძივით დაუბარა ქართველ ხალხს. ხნედიყავით ქართველნო, რამე თუ უფალი იყო, არის და იქნება ჩვენს ერთთან. ამაზო სამშობლო, ხომ შემისულებ სათხოვარს, ხომ ჩაიბარებ ჩემს ძვარბილს როგორც პატარა სათხოვარს, ღმერთისგან ჩემთვის ბოძებულს, სულისგან აქ დანატოვარს, როცა იმ ქვეყნად შორს წავალ მივიახლები მაცხოვარს, იებით მომრთელ გულ მკერდზე, ნუ გამეკითხავ მათხოვარს.